გამარჯობა ბავშვებო, მე ვარ ოლიკო კობახიძე და დღეს გიერთდებით ცეკვის ახალ ქორეოგრაფთან ერთად. ეს გახლავთ ფრიდონ სულაბერიძე უმცროსი, ანსამბლ რუსთავის სოლისტი. მოგესალმებით ბავშვებო, დღეს ჩვენ შევისწავლით ცეკვა ქართულს. Ბავშვებო, თქვენ ახლა ნახეთ ცეკვა ქართულის სრული ვერსია, გამომდინარე იქედან, რომ ამ ცეკვაში ქალისა და ვაჟის პარტი არის განსხვავებული, ამიტომ დღეს ფრიდონი იქნება თქვენი ქორეოგრაფი და ვაჟებს შეგასწავლით თქვენს პარტიას, ხოლო ხვალ ამავე დროს მე შემოგიერთდებით და გოგონებს შეგასწავლით ქალის პარტიას. მადლობა, ოლიკო. ბავშვებო, მე დღეს აგიხსნით ცეკვა ქართულის საბაზისო მოძრაობებს. რა თქმა უნდა, ცეკვა ქართული არის ძალიან რთული შესასრულებელი, მაგრამ ვეცდები მაქსიმალურად ელემენტარული მოძრაობები ახსნა, რომ თქვენთვის იყოს ძალიან გასაგები და მარტივი. ცეკვა ქართული არის ლირიული ცეკვა. გამოსახული არის ძალიან ბევრი პატრიოტული, ნაციონალური და ამავდროულად მეტი სიყვარული არის ჩაქსოვილი აი ამ ცეკვაში. პირველ რიგში მინდა დავიწყოთ ცეკვა ქართულის ხელების მოძრაობები. სულ გვაქვს სამი ხელის მოძრაობა. პირველი, დგებით პირველ პოზიციაში ხელები დაშვებული თავისუფლად. როდესაც ცეკვავთ ცეკვა ქართულს, ოთხ სათვალავში ამოგვაქვს ხელები. გამკლავში, ფლაზე 1, 2, 3, 4, ქართული ცეკვის პირველ პოზიციას ვიჭერთ გამკლავში. შემდგომ ვიჭერთ ხელს მეორე პოზიციაში, მოდის მაქსიმალურად ზემოდან, იდაყვის სახსარში მოხრილი კალისებრი და ტევნები ოდნავ მომუჭული. ცერა თითიც შესაძლებელია მიედოს გულმკერდს. ეხლა როგორ უნდა ამოვიტანოთ ეს ხელი? 4 სათვალავი, 1, 2, 3, 4 და 4 სათვალავში დავხუროთ მარჯვენა ხელი, რაც შეიძლება ზემოდან, კალისებრი და იდაყვის სახსარში მაქსიმალურად მხარი აწეული ზემოთ. ანალოგიურად შეგვიძლია ისაც გოგოს ვეცეკვებით, მარცხენა ხელი დავხუროთ და გამოვცვალოთ საათის ისრის მიმართულებით.
ანუ მარცხენა ხელი მოდის საათის ისრის მიმართულებით, მარჯვენა ხელი საათის ისრის საწინააღმდეგო მხარეს და მარჯვენა ხელი ჩვენ უნდა შევეცოთ ჩავგრიხოთ და ამოვიტანოთ ჩაგრეხა ხდება ხელის და თავისუფლად თავისუფლად უნდა გქონდეს ჩვენ ჩვენი სხეული, იმიტომ დაძაბული არ უნდა ვიყოთ. ასევე არის მესამე პოზიცია ხელის ზემკლავი, მარჯვენა ხელი ზემკლავში, თითები ასევე კალისებრი გვაქვს როგორც ახსენი და მარცხენა ხელი გვაქვს გამკლავში. თავისუფალი პოზიცია. ასევე დარღვევა არ არის მესამე პოზიცია, შეგვიძლია დავიჭიროთ ორივე ხელი ოდნავ მაღლა აწეული. ფიქრობ, რომ ეს არის დაწყებითი ეტაპი, რომელიც შეიძლება ხელი დავწყო. გადავიდეთ მოდი ფეხის ძირითად პოზიციებში. ვაჟი ყოველთვის, ოდესაც სცენაზე შემოდის, დგება პირველ პოზიციაში. ზოგი მაგალითად დგება მესამე პოზიციაში. აქ უკვე ინდივიდუალური ხასიათია. როგორც შეიძლება საკუთარ თავს კომფორტულად ისე უნდა დადგე სცენაზე. დავიწყოთ ცეკვის პირველი მოძრაობა, რომელიც არის რთულასვლა. ცეკვა ქართულში არსებობს რამოდენიმე დავლა, რამოდენიმე გასმა და გვაქვს კიდე უკუსლა, რომელიც უნდა ვისწავლოთ. პირველი რაც იქნება, ეს არის ცეკვა ქართულის რთულასვლა. პირველი რაც უნდა ვიცოდეთ, ეს არის ფეხები პირველ პოზიციაში გვაქვს, ხელები დონეზე თავისუფლად და ოდესაც ვაკეთებთ დავლას, რომ მოვაწონოთ თავი გოგოს, ეს არის პირველი ცეკვის დაწყებიდანვე, ოდესაც ვაჟი ეცნობა მაყურებელს, ის იწყებს წრეზე შემოვლას. ამით აწონებს თავს გოგოს. და როგორ? ესე იგი, პირველი მოძრაობა კეთდება მარჯვენა ფეხით, გადადგმული ნაბიჯი წინ. 3 და 1 გადადგმული ნაბიჯი წინ მარჯვენა ფეხი. სხეულის სიმძიმე გადადის მარჯვენა ფეხზე. უკანა მარცხენა წერი დგას ყარად და მიგვანიშნებს, რომ თვლაზე 2 გადაიდგმება მარჯვენა ფეხის მოპირდაპირე მხარეს. კოჭის სახსარი მაქსიმალურად ავწიოთ, რომ ლამაზად გამოვაჩინოთ. თვლაზე 2 დგას მარცხენა ფეხი, მაქსიმალურად სხეულის სიმძიმე თანაბარია და ვცდილობთ, რომ კოჭის სახსარი მაქსიმალურად ავწიოთ ზემოთ. თვლაზე 3 მარჯვენა ფეხი კუსლის აუღებლად უნდა შევასრიალოთ მარცხენა ფეხის წერის გულის შუამდე. ეს არის მთავარი მოძრაობა, რომელსაც ეძახით ჩვენ რთულასვლას. წინა ფეხი, რომელიც არის დარჩენილი, იმით ვაგრძელებთ სვლას ანალოგიურად როგორც ახსენით მარჯვენა ფეხი. თვლაზე 1 გადადგმული მარჯვენა ფეხი, წერი არის აწეული, მუხლი გაჭიმული, ორივე მუხლი. თვლაზე 2 წერდადებული, კოჭის სახსარი მაქსიმალურად მოვტეხოთ, ზოგიერთი მაგალითად დაშვებულ წერს ხმარობს, მე მაგალითად ხმარობ მაღლითა წერს. მარცხენა ფეხი თვლაზე 3, რაც შეიძლება მაქსიმალურად იდოს იატაკზე ფეხი, ქუსლი არ ავიღოთ და მუხლი გაჭიმული კონდეს, შევასრიალოთ შუამდე. 4 სათვალავში აგვაქვს ხელი ნელა, 1, 2, 3, 4 და პირველი პოზიციიდან მეორე პოზიციაში ნელა ხურავთ ხელს. ზუსტად აი ამ სვლას ვაკეთებთ, რაც გავაკეთეთ ახლა რთულა სვლა. ოღონდ ცოტა მოუმატოთ. 3 და 1 2 3 4 5 6 7 8 და უნდა ვეცადოთ, რომ ტანი იყოს გამართული და მარცხენა ხელი, რომელიც გვაქვს გამკლავში, არ გავიტანოთ გვერდზე ან დაბლა არ დაუშვათ, ზუსტად ხრის გასწვრივ კონდეს და წერი აწეული. ტანი არ უნდა ვამოძრაოთ, ოდესაც ვასრიალებთ ტერფს. ქუსლის აუღებლად და მთლიან ტერფზე უნდა გვედოს, რაც შეიძლება ძიმედ მივასრიალოთ, აი როგორც უთოსრიალდება დაახლოებით აი ისე და მუხლი იყოს გაჭიმული მაქსიმალურად და ბიძგი არ უნდა გავაკეთოთ, ოდესაც მივასრიალებთ. ეს არის პირველი მოძრაობა რთულასვლა, რომელთაც ვიწყებთ წრეზე შემოვლას. შემდეგი მოძრაობა ახსნათ სამდაკვრითი, რომელიც სრულდება ადგილზე და უკუსლა. დაახლოებით ერთი და იგივეა, უბრალოდ მოქმედება რაშია. სამდაკვრით ოდესას ვაკეთებთ, ორივე ფეხი არის წერებზე აწეული და მარჯვენა ფეხი კოჭის სახსარში იხრება. ცვლით, დაკორით ფეხს 3-ზე. შეხედეთ როგორი რთული მოძრაობა, ანუ მარცხენა ფეხი იცვლება პატარა დაკვრით და მარჯვენა. სულ გვაქვს 3 სათვალავი. 1 2 3. ნუ 3-ზე. უყურეთ მარცხენა, მარჯვენა, მარცხენა და ყოვნა გვაქვს ყოველ 3-ზე. მეოთხე სათვალავს უშვებთ ყოველთვის გასმის დროს, სამდაკვრითის დროს და დავლის დროს.
ეს ემთხვევა ეს სამი მოძრაობა ცეკვა ქართულში. Მოდი გავაკეთოთ ერთად. ი მაცხენა მარჯვენა მაცხენა ყოვნა მარჯვენა მარცხენა მარჯვენა ყოვნა. Პირველი რაც უნდა ვისაუბროთ ესაა რომ ქუსლები აუცილებლად ერთმანეთთან ახლოს კონდეს და მოშორებით არ იყოს. Და აუცილებლად ვიცოდეთ ისიც რომ მარტო კოჭის სახსარი მუშაობს აქ. Ცირეოდენი დაკვრით და მასთან ერთად არ უნდა ავიციოთ და არ უნდა ჩამოვიდეთ, ხო? ერთ ადგილზე დგას ტანი სწორებაში. მაქსიმალურად ავწიოთ კოჭები მაღლა. ეს იქნება ძალიან ლამაზი. რა დროს ვაკეთებთ უკუსლას? ოდესაც მივდივართ უკან, ცილდებით გოგოს, აი ამ მომენტში ჩვენ უბრალოდ ვაცურებთ ფეხს და მარტო სამზე აგვაქვს ფეხი. და ოდესაც ადგილზე ვცეკავთ, ადგილზე სვლას ვეძახით სამ დაკვრით მოძრაობას. Და ვაფიქსირებთ ყოველ ფეხს, ოდესაც ვწევთ. აი უყურეთ 1 2 3. 1 2 3. ადგილზე სვლას აკეთებ აი ამას გაუჩერებლივ. მაგრამ ოდესაც ვიშლებით და უკან მივდივართ, ხო? 1 2 3 სრიალით 2 3 და მარტო 3-ზე აგვაქვს ფეხი. ვეცადოთ რომ არ ვიმოძრაოთ, ხო? ესეც ჩვენი მეორე მოძრაობა და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, გასმა არის ჭეშმარიტი, სუფთა, ქართული მოძრაობა. და მინდა სამ ეტაპად გავყო ეს გასმა და ცეკვა ქართულში. და ზოგადად ქართულ ცეკვაში გვაქვს მეორე პოზიცია, რომელიც არის გატანილი ტერფი წინ, მუხლი გამართული. ყოველწოდესას უკუსულით მივდივართ, ჩამოვდივართ ერთცერებზე, დაბლა და ვამზადებთ მარჯვენა ფეხს, მარცხენა ფეხის მოპირდაპირე მხარეს. ჩამოუსვათ უნდა ფეხი ძლიერად და გავიტანოთ მარცხენა ფეხი რაც შეიძლება მაქსიმალურად, მუხლებში გამართული. პირველი ეტაპი რაც არის ადგილზე ვივარჯიშოთ ინდივიდუალურად, აუცილებელია რომ მუხლებმა იგრძნოს სიძლიერე წელს ქვემოთ. ზემოთ ვართ გაშეშებული და დაძაბული საერთოდ არ ვართ. მარჯვენა ფეხი წინ გატანილი, ფეხის ზურგი აუცილებლად უნდა მოვღუნოთ და ქუსლი ავიტანოთ აქ რაც შეიძლება მაქსიმალურად ზემოთ. და აქაც უნდა დავაფიქსიროთ ყოველი თვლა 1 2 3. მოამზადეთ მარჯვენა ფეხი 3 ი მარცხენა 2 3 და ყოვნა ხდება ყოველ 3-ზე. ეხლა ცოტა მოუმატოთ აი ამ გასმას, ხო? 3 1 2 3 1 2 3 1 2 3 და ყოველ 3-ზე ფეხს ვაჩერებ. ეს არის მეორე ეტაპი. და მესამე ეტაპი, ოდესაც უკვე ძელს დაიხმარ, აუცილებლად დოინჯი ერთხელში გვიჭირავს და ვაკეთებთ, შეგიძლიათ ასევე სახლის პირობებში მოიხმაროთ წკამი და დადგეთ და სარკის წინ იმუშაოთ. და სწრაფი ჩამოსმით ფეხი ისე უნდა ჩამოუსვათ, რომ მუხლი არ მოიხაროს. და აკვირდით 1 2 3. ანუ ეს არის თლაზე 1, რომელ ფეხსაც ვაფიქსირებთ. თუ მარჯვენა ფეხი არ მოამზადეთ თავის დროზე, შესაძლოა სათვალავი აგვერიოს. ამიტომ დავაკვირდეთ რაც შეიძლება მაქსიმალურად. 1 მარცხენა არის თლაზე 1. 2 თლაზე 2 არის მარჯვენა ფეხი. გოგოსთან როდესაც მივდივართ, აი მაგალითად თვლით. 1 2 3 4 5 6 7 8-ზე აუცილებელია მისალმება და გამოპატიჟება ცეკვის და დგომა მესამე პოზიციაში, რომ გამოვიწიოთ ჩვენი მანდილოსანი. ამით ქეთს ვიხრით მის წინაშე. აუცილებლად უნდა ვაკეთოთ გასმები რაც შეიძლება სწრაფად. და ვიცოდეთ რომ 6 თვალავზე უნდა გავჩერდეთ და დავდგეთ მესამე პოზიციაში. ეს იყო ძირითადი საბაზისო მოძრაობები, რომელიც მე ახსენე. ეხლა აი ამ სამ მოძრაობაში მე დავთვლი და ცოტი ტემპს მოუმატებ. აბა ფეხები შეტყუებული პირველ პოზიციაში და როგორც ახსენე დავლა, რთულა სვლით ვიწყებთ პირველ მოძრაობას, ხო? ი ერ თი ო რი სა მი ჰო თი ხუ თი ე ქსი შვი დი რვა და თი ო რი სა მი ო თი ავიციე 2 3 4 5 6 7 8-ზე ჩამოვდივარ და ერთზე ვიწყებ გასმას. და არის გარეტაქტი, რომელიც სანამ გასმას დავიწყებთ, შეგვიძლია მარჯვენა ფეხი მოვამზადოთ. და 1
ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი, შვიდი, რვა. Ეს უბრალოდ გაუსვი მთლიანად, რომ ვიცოდეთ, რომ როგორ დავაფიქსიროთ ჩვენი ცე. Ყოველ მეექვსე თვლაზე ვაჩერებთ ცერა თიც და შემობრუნდებით გოგოს მხარეს, მესამე პოზიციაში და თავს ხრით. Ჩვენ ახლა ახსენით სადა გასმა. Ეხლა მინდა აგიხსნათ, როდესაც გოგო ასრულებს თავის სოლო პარტიას, რა მდგომარეობაში უნდა ვიდგეთ. Პირველი, თქვით ძალიან თავისუფლად მესამე პოზიციაში, ფეხი გატანილი გვაქვს მის გვერდითა მხარეს, მარცხენა მხარეს, ცერ აწეული და ვუყურებთ მანდილოსანს. ხელები თავისუფლად, არ უნდა დავფაროთ სახე, ხელები დაშვებული და ხელებიც თავისუფლად, ხო? ტაში უნდა დაუკრათ, რა შეიძლება ნელა სათვალავით. 1, 2, 3, 4. ანუ არ უნდა ვიჩქაროთ ტაშის დაკვრა არასდროს, იმიტომ რომ გოგოს ძალიან ნარნარით ასრულებს აი ამ ცეკვას, გედურას სვლას, როდესაც აკეთებს, აი ძალიან ფრთხილად, სადად ცეკვავს და ჩვენც უნდა გამოხავოთ ეს გრძნობები. ჩუმი ტაში, იმიტომ რომ ტაშს ხმა არ ჭირდება, ხო? ძალიან ჩუმი ტაში გვინდა აი ამ ცეკვის ქართულის დროს, როდესაც სოლოს ასრულებს გოგო. მოდი ახლა თავიდან ბოლომდე შევეცდები აი ეს მოძრავები, რაც მე ახსენი, ჩემ თვლასთან ერთად გავაკეთოთ, ხო? დგებით პირველ პოზიციაში, ხელები აქვს როგორც ახსენი, 4 სათვალავი ზემოთ, 4 სათვალავი ხრით, ხო? გუნკედის მოპირდაპირე მხარეს და იდაყვი, რაც შეიძლება აწეული. გადადგმული ნაბიჯი აუცილებლად უნდა იყოს ქუსლიდან ცერი აწეული. 3 და 1 2 3 4 5 6 ტანი გავასწორეთ 7 8 1 2 ასევე შეგვიძლია ხელი გამოვცვალოთ 6 7 8 1 2 3 სამ დაკვრითი